პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს პოლარიზაცია გულისხმობს რაღაც საზოგადოების და პოლიტიკური ელიტების დაპირისპირებულ ორ ჯგუფად დაყოფას და როგორც ამას სხვა ქვეყნების და მათ შორის საქართველოს მაგალითის და საერთაშორისო ლიტერატურაც გვიჩვენებს, მაღალი დონე პოლარიზაციის ზოგადად ძალიან ბევრი პრობლემის წარმომშობი არის, როგორც პოლიტიკურ ცხოვრებაში, ასევე ეკონომიკაში და აი მაგალითად საერთაშორისო ლიტერატურა ძალიან მკაფიოდ უსვამს ხაზს, რომ მაღალი პოლარიზაცია ძალიან დიდ რისკებს შეიცავს დემოკრატიული პროცესების უკუსვლით განვითარების მიმართულებით და როგორც ლიტერატურა აჩვენებს ქვეყნების დიდ ნაწილში, რომლებმაც ვერ შეძლეს მაღალი პოლარიზაციის დაძლევა, დემოკრატიული პროცესები უკან წავიდა. Ну, ამის გარდა კიდე ბევრი ნეგატიური მხარე აქვს პოლარიზაციას და ეს აღიარებული არის საქართველოში როგორც ადგილობრივი აქტორების მიერ, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც. და ეს შემთხვევითი არ არის მაგალითად, რომ ევროკავშირის რეკომენდაციებს შორის ერთ-ერთი სწორედ დეპოლარიზაციას გულისხმობს. და შეხება ინდექსს. რას ზომავს ეს ინდექსი, რომელიც ISET-მა შეიმუშავა, უფრო მეტი დეტალი რომ გაგვაცნოთ? ამ ინდექსის მთავარი მიზანი არის, რომ მონიტორინგი მოახდინოთ გარკვეულწილად მედიის პოლარიზაცია როგორ იცვლება დროთა განმავლობაში. ერთი მხრივ ეს დაგვეხმარება ვიცოდეთ მტკიცებულებებზე დაფუძნებით, მცირდება თუ არა ქვეყანაში პოლარიზაცია და მეორე მხრივ ეს დაგვეხმარება გავიგოთ რა მოვლენებთან შეიძლება იყოს კორელაციაში ზოგადად პოლარიზაცია და ეს შესაბამისად წინაპირობაა იმისა, რომ რაღაც გამოსავალიც ვიპოვოთ ამ პოლარიზაციაში ის დაძლევის. ძალიან მარტივი ენით რო ახსნათ ზოგადად როგორ რას გულისხმობს ეს ინდექსი და როგორი მეთოდოლოგიით არის იგი შემუშავებული, ეს ერთ-ერთი პირველი შემთხვევაა, როდესაც ინდექსის გამოთვლისას გამოვიყენეთ მანქანური სწავლების მეთოდები. უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, აღებული არის ყველაზე მაღალ რეიტინგული სატელევიზიო ტელევიზიების მიერ მომზადებული პოლიტიკური ახალი ამბები, რომელსაც ისინი პოსტავენ თავიანთ ვებგვერდებზე და შემდგომში აზიარებენ სოციალურ ქსელებში. მანქანური სწავლების მეთოდებით გაანალიზებულია ეს ტექსტები, შედარებულია ამ ტექსტების მსგავსება ერთმანეთთან და გამოყვანილია საბოლოო ჯამში ინდექსი, რომელიც გვიჩვენებს ამ ტექსტებს შორის განსხვავებას, რაც რეალურად ასახავს ქვეყანაში პოლარიზაციას. Ну, როგორც კი ამ თემაზე მუშაობა დაიწყეთ და მოდელი დატრენინგდა და გამოვიყენეთ მონაცემებზე, მაშინვე ნათელი მოფი ინა მოდელმა, როგორი არის ამ ტექსტების განაწილება ამ მედია აქტორების მიხედვით და აშკარად იკვეთება, რომ ორი ერთმანეთისგან დიამეტრალურად განსხვავებული ტექსტების მქონე კლასტერი გამოიყოფა ამ მედია საშუალებების. Ну, ერთ კლასტერში გაერთიანებული არიან ძირითადად რაღაც კრიტიკული მედია საშუალებები, რომლების მიმართაც ბოიკოტის რეჟიმი აქვს ხელისუფლების წარმომადგენლებს, მაშინ როცა მეორე კლასტერში უკვე გამოკვეთილია დანარჩენი მედია საშუალებები, რომელსაც უფრო ხშირად სტუმრობენ მთავრობის წარმომადგენლები და მართველი პარტიის წარმომადგენლები და შედარებით იშვიათად ოპოზიციის წარმომადგენლები. Ну, ამ ორი ურთიერთსაპირისპირო კლასტერის არსებობა საშუალებას იძლევა, რომ ინდექსის გამოყენებით დავაკვირდეთ პოლარიზაციის დინამიკას დროში. დავით, ეს ინდექსი პერიოდულად უნდა გამოითვალოს თუ ერთჯერადად მოხდა ამის გამოთვლა და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს? ვინ არის ამის სამიზნე აუდიტორია? ვისთვის აკეთებთ ამას? კი ბატონო, ეს ინდექსი პრაქტიკულად ყოველდღიურად ითვლის პოლარიზაციას. ჩვენ რა თქმა უნდა არ შეგვიძლია ყოველდღიურად განვაახლოთ ეს ინდექსი, თვეში ერთხელ განვაახლოთ, მაგრამ ხშირადაც არ შეიცვლება ალბათ სიტუაცია. სხვათაშორის საკმაოდ შეიძლება შეიცვალოს. იქიდან გამომდინარე, რა მოვლენებია ქვეყანაში, საკმაოდ რეაგირებს ეს ინდექსი კონკრეტულ მოვლენებზე. ყოველდღიურ მონაცემებს დავაკვირდებით, მაგრამ თვეში ერთხელ გამოვაქვეყნებთ ამ ახალ დაკვირვებებს პოლარიზაციასთან დაკავშირებით და ну ყოველთვიურად განახლდება მოკლედ ინდექსი. რაც შეეხება სამიზნე აუდიტორიას, ძალიან შეუძლია ეს ეფექტურად გამოიყენოს ეს ინფორმაცია და ეს მრავალმხრივი შეიძლება იყოს ეს სამიზნე აუდიტორია. პირველ რიგში ეს არის პოლიტიკური მეცნიერების კვლევარები, იმიტომ რომ ეს პირველი შემთხვევაა, როცა გარკვეულწილად ზომავთ პოლარიზაციას და ეს გვეხმარება, რომ რაღაც მოვლენებთან დავაკავშიროთ პოლარიზაცია, რაღაც ცირე კვლევა ამ კუთხით ჩვენს გავაკეთეთ, რაღაც კონკრეტულად
კონკრეტულ მოვლენებთან კავშირში როგორ მოდიოდა ეს ინდექსი. ეს ჩვენს გავაკეთეთ, მაგრამ ზოგადად მკვლევარებს უფრო მეტი საშუალება ექნებათ, რომ უფრო სიღრმეებში წავიდნენ, გაიგონ პირველ რიგში რა იწვევს ამ პოლარიზაციას და მეორე მხრივ ვის აწყობს ეს პოლარიზაცია საბოლოო ჯამში, ამაზეც გარკვეული წარმოდგენა ჰქონდეთ. თავის მხრივ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იქნება პოლიტიკის შემქმნელებისთვისაც, განსაკუთრებით იმ აქტორებისთვის, რომლებიც ზრუნავენ დეპოლარიზაციის პროცესზე, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად მათი საქმიანობის პროგრესში აფასებს, ანუ რამდენად შედეგიანი იყო მათი შრომა დეპოლარიზაციის მიღწევისთვის. ამ ინდექსზე დაკვირვებით გარკვეულწილად შესაძლებელი იქნება რომ გავიგოთ. ასევე მედიისთვისაც საინტერესო შეიძლება იყოს ამ ინდექსზე დაკვირვება. მოკლედ ძალიან მრავალმხრივია ის სამიზნე აუდიტორია, რომელმაც შეიძლება ეს ინდექსი გამოიყენოს. რა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი დეპოლარიზაციისთვის? თქვენ აქტიურად მუშაობდით ამ თემებზე და რა დასკვნამდე მიხვედით, თუ შეიძლება ეს რომ მკითხოთ, გარდა იმისა რომ აი ინფორმაციას ავრცელებთ და ითვლით ამ ყველაფერს, რა არის მნიშვნელოვანი იმისთვის რომ მოხდეს დეპოლარიზაცია? პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა რაღაც ძირითად მიგნებებს, რომელიც ამ ინდექსის ირგვლივ არსებობს და შეიძლება შემდგომში დაგვეხმაროს გარკვეულ დასკვნების გამოტანაშიც. პირველი რაც გავაკეთეთ, ის იყო რომ დავაკვირდით დინამიკას ამ ინდექსის და შევადარეთ იმ რაღაც პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ პროცესებს, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობდა. ჩვენ 2020 წლიდან გვაქვს მონაცემები, შესაბამისად 2020 წლიდან ქვეყნდება, გვაქვს ამ ინდექსის დინამიკაზე დაკვირვების საშუალება. Ну პირველ რიგში რაც აშკარად იკვეთება არის ის რომ ზრდადი ტრენდი გააჩნია პოლარიზაციას და განსაკუთრებით იწყებს აქსელერაციას პოლარიზაცია 2022 წლიდან. ანუ რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებიდან გარკვეულწილად უფრო მეტად პოლარიზებული ხდებიან მედია საშუალებები. ასევე არის კონკრეტული მოვლენები, რომელიც მედია პოლარიზაციის ძალიან მნიშვნელოვან ზრდას იწვევს და ამ მოვლენებს შორის განსაკუთრებით გამოსაყოფია არჩევნები. წინა საარჩევნო პერიოდში მედია პოლარიზაციის ინდექსი ყველაზე სწრაფ ზრდას აჩვენებს. თუმცა გარდა ამისა კიდევ იყო რაღაცა კონკრეტული მოვლენები, რომელსაც პოლარიზაციის მნიშვნელოვანი ზრდა ახლდა თან და მინდა ორი მათგანი გამოვყონო. პირველი ესეთი მოვლენა იყო ეს ეხება 2020 წლის ბოლოს და 2021 წლის დასაწყის წინა საარჩევნო პერიოდში პოლარიზაცია ძალიან გაიზარდა, მაგრამ 2021 წლის პირველ ნახევარში პოლარიზაცია ძალიან მაღალ დონეზე შენარჩუნდა. ნუ ეს ძირითადად ისეთ მოვლენებს უკავშირდებოდა, როგორც იყო თუ გახსოვთ ამ დროს იყო კარტოგრაფების საქმე, რომელსაც მედია აქტიურად აშუქებდა და ამას დაემატა ისეთი რაღაცა ცხელი მოვლენები, როგორიც იყო გახარიას გადადგომა, ნიკამელიას დაჭერა და ასე შემდეგ. ანუ ამ ასეთი ტიპის პროცესები მაპოლარიზებელ პროცესებს წარმოადგენს საბოლოო ჯამში და მეორე ძალიან ესეთი სწრაფი ზრდა რაც დაფიქსირდა უკვე უკავშირდება 2023 წლის ბოლოს. ეს დაახლოებით ემთხვევა იმ დროს, როდესაც დაიწყო პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი, პლუს ამას კიდევ იყო ფარცხალაძის დასანქცირება და ეროვნული ბანკის ირგვლივ არსებული კრიზისი და ამ დროს ამ თელს ამ ისტორიაში, რაც ჩვენ შევისწავლეთ, ყველაზე სწრაფი ზრდით ხასიათდებოდა აღნიშნული ინდექსი. თუმცა თავის მხრივ არის ის მოვლენები, რომელიც პირიქით დეპოლარიზაციას იწვევს, ანუ პოლარიზაციის მნიშვნელოვან შემცირებას იწვევს და ამ პროცესებიდან ერთი მათგანი მინდა რომ განსაკუთრებით გამოვყო. აი 2021 წლის დასაწყისში, როგორც უკვე ახსენე, მაღალ დონეზე იყო პოლარიზაცია, მაგრამ შემდგომში საკმაოდ სწრაფი ტემპით მნიშვნელოვნად შემცირდა და ეს დაახლოებით ემთხვევა იმ პერიოდს, როდესაც პოლიტიკური აქტორები, პოლიტიკური პარტიები დასხდნენ ერთი მაგიდის ირგვლივ და რაღაც თემებზე შეთანხმებას ცდილობდნენ. მაშინ მედიაცია შალმიშელი უწევდა ამ პროცესს და აი ზუსტად ამას ემთხვევა ის პერიოდი, როცა ეს პოლარიზაციის ინდექსმა ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემცირება განიცადა ამ საანგარიშო პერიოდში.